Salam, მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და ვაწყობთ ახალ კომპიუტერს. Როგორც ხედავთ, ვართ განსხვავებულ გარემოში, მაღაზია Ultras Gdańsk ფილიალში ვართ და დღევანდელ კომპიუტერს ავაწყობთ აქ. Დიდი ხანი არ გადამეღია YouTuberების კომპიუტერების გაძლიერების დაწყობის ვიდეოები და მოკლედ ამ სერიას დავაბრუნებ და ჩვენ დღევანდელი სტუმარი იქნება Guga Gabunia, მეურისათვის საყვარელი. Tetris-ის წევრი, ხო, აქეთ დადექი, ბოლოს გადავწუნე რომ აქეთ დადგე. Am plecat cu atât Google computer. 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 Am plecat Treci, mă dedic de video ca să-ți dau. Ho, vad scop, ai hut, ești metormet de taubas, video barat cu acanem, tu bravo, tu zveli, ho? Ho, rad, curat, conat, samo secțiune. Da, mere. Guga, idi sa halta, mere, mă mawal și șeți plus Twitter. Da, principiu, ce guzli, da, uiți scop, ca da, uiți scop, tehla magi diske. Ca da, uiți scop, tați scop, raz, pe grupa, nu mi-e unda, uiți scop, tli, ne tu șen, da, uiți scop. Da, uri. Mega, tu era unda, ca ke tu da, șen, da, scop, da, scop. Da, da, scop, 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 Apoi, nu uitați, nu uitați, aici e cu sa sa ikneba, metorme de taubis aihuti, torme de odhasi efi, da, uitați, de da baratis, gan hutuit, gan uteba, da, nu rago cu sa. Asi am uigur, asta e pe da pe. Ha, e bata, da, voi re. Cam uigur, am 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 uigur, ce vrei la mazda topi? Tău do tămazin. Opa. Tău, cam cu tău vici. Ei, chiar acum ne dau vreun nou SSD. Primul SSD s-a anep cum am putut la martevia. Tot a carari am aghlebe bidac sa dragi smoqua. Ha, aiac. Ei, s-a xem de ce a anemant. Nu, chiar mort scuat. Nu. Nu mort scuat. Iar va costa. Costa droșa verda kinda. SSD unde ce a vreun nou? Da, am de da barat smoqua. Ai SSD. Tot a tii cam tu sunt nauri sa magri romel sargam am ichene bia restros. Ei, sunt de ce a anemdes. Uți cau ide aiac. Ai sari ușule beli sau mi se imori SSD? Caxa, ha? Caxa, ide. Ușule beli, este terabaiti ani. Patriotis SSD s-a anemt. Ibator. Opa, am șuene, de axos, nahe, logoric, pe computere. Mai ce ai scos, ia. Da, ta ne zava, ei, da, ta ne nugeșinia. Opa, ai, es, aha, mă zrau. Da, am plasma si sa ma grete, hla, unda, șeca, ai. Șeca. Da, da, scurai. Ei, aseți temari, es, ac. Bun, am, șo. Ceacire. Ha, ai să ți seama greit ce ar da, ar da, nu ți ia. Gheto din ele. Asta nu ai uzat un eu. E greu, aș da, arța o. Ceaci da, ceaci da, aș da, arța o. Ha? E greu. Asta nici nu mi-e lia. Ce ai tu de pare, bă, ce ai? Da, e hla, uigot, șemdegi. E hla, șemdegi procesori, albăt. Șemdegi, ce au sot procesori? Cadre procesori? Acari, acari, acari. Agiva, este procesorul, tormeti. Tormeti od Hasi Efi. Tormeti video cardul care se armușaus. Eva, ta nu, Efi nici n-au stromar, au simt agrebule video barate. AS, Trilat, Gaxeni. Da, exact, e record țarec, e. Când mă cățe, ce are ne procesori. Idealul, ideal, da, kete. Aha, e hlamu, tebe, plasmas. Au, acra, gazlevia, vei sa bana o fașa. Azi era o oră. Bine, o la fel, argați mi-i sa mai tap. Zar vici, ho? Vici, ați zis, axos, axos. Da, mai te sepsi operatul, le drogura na. Păi, scoate și eu. Zedete, mi-i zgau, mi-au gadat, mi-i hadru, anatepis. Păi, iar o anatepis. Rogura anatepis, mi-a vici, nu anatepis. Asta n-a fost, zedat, ar ieși, mi-a hilat, e GV. Operatul, le bigwax, Viper Gaming, chiar dacă patriotis rame bigwax. 16 GB არის, 3600 MHz-იანი DDR4-ია და მაინც და მაინც RGB უნდა და ნამდვილი გეიმერი ხარ, ან ნამდვილი გეიმერი ხარ. ფოტო შორის ვერ ვიტან ამ ოპერატორულებს ერთი რაღაცის გამო, უზის რო უძლიერები კომპიუტერს ესეყენა და აი აქ ქონდა ვერცხლისფერი მეტალის ეს ლოგო რა და ხელი გადაუსვით ვერცხლისფერ და აი ეს არ ეს შემერჭო, აი ეს ნაწილი შემერჭო, აი ცია. ეს ეს დახატულია და იმას ქონდა მეტალის რა. და იმ ხელაზე შევიდა თითში, ესე ასხავდა ის. ოხ, ანუ ტრილობა მიიღე ფაქტიურად. ანუ უზი დასაჭერია. Მიდი დაატანე ცოტა ძალა რა არის. ვერ მოიღო. დროშა ვერ დაკიდა. არა მოდის დედას. აი შო, ხე. Ცოტა რო წვინი გამეძრია და აი ეს ესე რო ამომეღო ალბათ კარგი იქნებოდა თავიდანვე. ოპ. ოპა. ოპა ეს ერთი.
ისეც მეორე. ავე ჩავსი. არიცის თუ? ეგა უჭე. ვარ გადახსენდა ბავშვობა. გაკვეთილზე თუ რა ისწავლე და ჩვენ ერთად დავდივით სხვა თუ IT-ში. მართლა. მე მეტყობა რა მე IT-ში რომ დავდივით. ამ სიტუაციაზე ვართ ახლა, ჩავაყენეთ პროცესორი SSD ოპერატიული, მდედაბარათი რა თქმა უნდა ადგილზეა, 4 ნაწილი უკვე ადგილზეა, დაგვჭა 3. დაა ესეც გახსენე. მე როგორც პროფესიონალ გამყუნფელი გამყუფელი. ანუ რეალურად გვაქვს აქ ხელსაწყოები, არ არის საჭირო. არანაირი ხელსაწყო ამწირდება მე. კვების ბლოკი გვაქვს კი არა, კვების ბლოკი. მე ეს კაბელი არ გამოშდება ხო იქ? კომპიუტერში არ გამოშდება, დაუმალავთ, არ არის პრობლემა. Case our chat MSI-ს რომელიც ძალიან კარგი кейსი არის და რამოდენიმე ჩემ ვიდეოში მაქვს კიდევაც გამოყენებული. კაბელებს ძალიან კარგად დაუმალავთ, ეს რამდენ პარკშია გახვდებული? მოკეთ პარკიდან პარკში პარკიდან. ეს რას გახსენებს? იმ ეს გამოწვევილი რო იყო მე მაგას. თქვენ რას გახსენებთ? ატაპლენია. მე მახსენებს იმას რომ ზღვაზე რო გასაბერი ისენია ხო ეს ლეიბები? აა, ბაზარია. იმენა ეგარ. გამოსაწონლები რო. რაღაცა მოგდ გამოიყენებ ხო? კვავის მამა. თუ გამიყვა რაღაც დიდი შავი ნაწილი რომელიც არ არის სადნა წაიღოს. აა, კარგად. მომისკი ისე და ახი საო გავარდა. კაი, кейსი გავხსნათ და кейსი გვაქვს MSI-ის Forge M100R-ი, ასეთი მოდელია. არა, მოდელს მნიშვნელობა არ აქვს, ძალიან მაგარი кейსია. M80X-ი არის, ანუ გადაჭრილი მოკლე ზომის დედაბარათები ეტევა, სრული ზომის დედაბარათები არ ეტევა ამაში, მაგრამ ამის დიდი ვერსიაც იყიდება მაღაზია Ultra-ში, თუ სრული ზომის დედაბარათი გაქვთ ჩასაყენებელი. აჰა, ამჯერად Atriorka სახრახნისი არ გამოიყენო, დანით გახსენე. როგორ დელიკატურა თუ ჩვენი ის რო არის იცი unboxing-ს რო აკეთებს და როს უნდა რაღაც ეს რომ იცი აი უნდა გავჩიტო უკვე მოგწანს ხო უკვე მოგწანს აი უბრალოდ შენია სხვისი კი არ არის მოუთხილდით კაი ზომა ხო მე რაღაცა ცოტა ისე უფრო პატარა წარმომედგინე არა აქ 20 ის სამფულიანი დაწმული ხო ჩაიტევა კი ჩაიტევა 20 სანტიმეტრამდე სიგრძის ეტევა რა ავა кейსის ვინტი. სმეროვი. წენა და უკანა პანელი მოხსენეთ, ახლა გავანთავისუფლებთ აქ კაბელებს რამე რუმე და ეს არის განათების ისინი, ხო? ეს არის განათების ისინი, კი ბატონო, RGB კონტროლები. მოდი ჯერ ჩავაყენოთ. დედა ბორდი. კი. დედა ბორდი. დედა ბორდი. ბექფლეით ჩავაყენეთ, შეგვიძლია დედა ბარათი დაფა. და დამთხვი იქ იმებს ამაღლებებს შურუპებით მოვუჭიროთ. აი ამ ეტაპზე ვართ ახლა მეგობრებო, კვების ბლოკი და მე როგორც ყურის გაგლების ჩაყენებაზეც გადავალთ. აი რო ვარჩევდი кейსებს და რაღაცებს თუ მეშინა და მეთქი რაღაცა. რაღაცა არ ჩაეტეო და ხო? არ ჩაეტიოს მეთქი ან მეરે საომარულ გამოსასვლელი არ მქონდეს მოქია. საბედნიეროდ ყველაფერი ჯერჯერობით გამოსასვლელი აქვს არაფერი არ ეტყობა ჯერჯერობით. შეგვიძლია ეს გამოიყენო. ხო, არ ჯერჯერობით დავაყენე და მე მოუჭირო. ანუ არა შემახსენე რომ არსებობს ეგრეთ წოდებული რაფი ამას ქართულად სახრახნის. სახრახნის რუსულად არ მაგდებინ. ხო, შეიძლება ყველაფერი ახსოვს ამ ბიჭს რა, ძალიან კარგი მოსწავლე არის. როდის ავაწყეთ შარშანა ავაწყეთ ხო? შარშან მქონდა ეგ ვიდეო. გონი მეთქი. წინა ზაფხულში წინას ვქენით. და ეს იყო ახალი ნუ ჩაშენ ფაქტიურად. ხო, რაღაცა ერთი წელი ძლებს შენი მახსოვრობა. კი, თევზი არა ვარ. დენის კაბელებს მივამაგრებთ, სადაც საჭიროა ყველგან სანამ წყლის გაგრილების დაყენებას დავიწყებთ, იმიტომ რომ აქ რო რადიატორი ჩადგება, შემდეგ უკვე აქედან კაბელების გამოტარება გაჭირდება. შეუძლებელი გახდება, კი არ გაჭირდება. ამა მომა. აი ეს ერთი ფანი, ორი RGB ფანი გვაქვს. ეგ სამაგრები და რაღაცეები. მაგრამ მე არ ვიცი რა. და მთლიანად წყლის გაგრილებას 250 მმ-იან წყლის გაგრილებას ვაყენებთ და ეს საშუალებას მისცემს, რომ თუ პროცესორს კიდე გააძლიერებს, უფრო ძლიერ პროცესორიც გააგრილოს. ო, ვი, მასალი ხარ. ვიცი. და დარჩა ვიდეო ბარათის ჩაყენებაც. ოპა, მაგარ ხომ არა ჩაიქე. აუ, იუი, ყოფილა ჩამჟდა. სო ეს იყო ბოლო. აღარ მეშინია, იმიტომ რომ ხედავ რომ შემიძლია კიდე თამამად ჩავაყენო ვიდეო კარტა რა. ეს იყო ბოლო ნაწილი. ეხლა Windows-ის დაყენებას ბოლო ნაწილი არ იყო ეს უყურე.
აი ეს ხო დენის კაბელის შეერთება დარჩა. დენის კაბელით შევაერთეთ, ეს დროებით ვიდეო ბარათია 1066 გიგაბაიტიანი და აქ ჩავაყენთ. არა, ნახე რა მხელ ადგილია. სამფანიანი ჩეულებული დაეთო. ეს დამგვარად მზად არის, ხილაგზე დააჭერა დარჩა და მიდი მიდი შენ დაგიტოვე ამ სიამოვნებას. ვახ. და უპანა აი თო განათა. ეს რეალებს ხო ფოტოში. მაგარია და. გა ეს ფერს. ხო? ამებს უცვლის ეგ ფერს. აჰა. ცინოფანები. ესეთი იყოს. შენიერი. აი წინი და უნდა შევხედ. ვა. ესეთია. ნამოს. ხო, ნუ რა ფერზეც გინდა მაგაზე დააყენა. ჩვენ ხო წამოშესვენება ავიღოთ. Windows დაყენებას მივანდებთ, მივანდობთ ჩვენ ультрас თანამშრომლებს. დავით. ხო გინდა და ვიდეოში მოხვედრა და მოკლედ დავასრულეთ კომპიუტერის აწყობა, Windows-ით ჩაუწერეთ, აპდეიტები ყოველფერ დავაყენეთ. ტემპერატურა რა თქმა უნდა როგორც მოსალოდნელი იყო. ძალიან მალე მოხდა მინა აღრიშო ეს აპდეიტები. ძალიან მალე და და ინტერნეტი გვაქვს ძალიან სწრაფი და მოკლედ ტემპერატურაზე გავტესტეთ და რა თქმა უნდა ამ წყლის გაგრილებას უფრო ბევრი შეუძლია. ამ პროცესორზე 42 გრადუსი დაიჭირა მაქსიმუმ. Da, ca să se hedrumi, შეგიძლია ფოთლიერეთ შეაყენო მერე. Ძალიან მაგარი კომპიუტერი გამოვიდა, რა თქმა უნდა, ხა მაღაზიაში თამაშებზე გატესტოს ვერ დავიწყებთ და მაგის დრო არ არის. სახში ვიდა მაგას. სახში მოვასებს აწავა. მე გეტ მოგწევი მე. რა სიტყვაა კიდე? მადლობა ძალიან დიდი შენ ультрас, რა ვიცი, ლამაზია. სახეზე თქვა რომ ძალიან და სახში წასვლა. სახში ჩხარება და სახშიზე ყველაზე მეტად მინდა ხა აქ რომ ის ვიდეო ყადა ჩავაყენო და ეგ დავასრულო ეს ისე რა ვქე წვალება რა ამდენი ხანი შეწვალა. აი ბატონო ჩავდოთ ხუთში. ჩავტენოთ ხუთში ხო. ჩავტენოთ და გავაქანოთ სახში. კიდევ ერთი ძალიან მაგარი კომპიუტერი დავასრულეთ. კიდევ ერთი YouTuber-ს აუწყეთ კომპიუტერი, სხვათა შორის ძალიან მაგარი. ხო. მისია მომე. სხვათა შორის ამ დღეებში კიდევ ორი YouTuber-თან მაქვს ვიდეოები დაგეგმილი და მაგებსაც შემოგთავაზებთ და თქვენი სამომავლო გეგმებიც გვითხარი რა არის ახალი და კაი. ტეტრში თუ ჩვენ დაწოთო. ორივე გან არის პერსონალურზე ახლა რადგან ახლა კომპიუტერს ავაწყო და ცოტა мотиваცია მექნება რომ არ გამიქნაშოს ხოლმე ხან პრემიერი ხან ფოტოშოპი ხან რაღაც ცოტა мотиვირებული ვიქნები ჩემ მარცხზე და ტეტრს რაც შეეხება стабилურად როგორც შევია ესე მიდის. შენ აედიტებ ხო ტეტრის ვიდეოებსაც? ხო, ედიტორია და მაგისთვისაც ხელ შემიწყოს. პრინციპში მაგისთვის აეწყო ეს კომპიუტერი. დიახ, ნახევრად მაგისთვის აეწყო ფოტოშოპი. კაი, ძალიან ძალიან სასიამოვნო იყო შენ ჩვენთან სტუმრობა. აბა, ესე თითები რომ დაიწეხე და ესე მიწყობდი სასეთო კომპიუტერს. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, Google-ს არხიც და ტეტრის ყველაფერი მოკლედ იქნება ვიდეოს აღწერაში ბმულები. კომენტარებში დაწერეთ კიდევ ვინინდათ რომ მოვიწვიოთ და ვისაუწყოთ ან გაუძლიეროთ კომპიუტერი და ხო, რა ვიცი, თუ გინდა დალაიქეთ კიდევაც ვიდეო. დროებით. გაკეთებით.